ჯარისკაცები რო ასე ხატავენ, ეს არ არის მარტივი. 80-იანი წლები ვერ მასავლებით მე ხატორთა საქმე. შენ ხარ ერთი. აშკარა ცნობით. ეს და ისეთი ის არის. შოუსაც შეეცუდა ადამიანის. ის სხვადასხვა ფიჩერით ესეთ რამეს ალბათ. ეგა ძალიან ძეირი ყავს მაგრამ ეს რო დაგეხატათ ხახმა, ესეთი ნახატი დაახლოებით 50-იანი მოულოდნელი იყო ჩემთვის იმის ხილვა რაც ვნახე, ეს იყო თავისუფალი აზროვნებისა და დისციპლინის ძალიან კარგი შედეგი რაც მე ხომ ნახე, დისციპლინას იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები არიან ვიც ასე ვთქვათ რეჟიმში ცხოვრობენ და არის ის თავისუფლება ხელოვნებაში რისაც საერთოდ ადამიანი არის ალბათ ამ ქვეყანად მოვლენილი და ისეთი კარგი სითბო დავიჭირე რაც ჩემში გაკვირებას და იცით როგორ ემოციას ბადებს რომ საიდან რომელსაც არც ხატვა ეციან წესიერად პროფესიონალურ ხატვას აურობ თითქოს არ უვლიათ არსად არაფერი არ გამდო უცებ აი ესეთი სიყვარული გამოხატეს აღფრთოვანებული ვიტყობ კედლებს და იმედი მაქვს რომ მომავალში ისევ შეხვდებით დღეს ჩვენთან მზადდებოდა სამხატვრო აკადემიის რექტორი ეს კარგი იყო ჩვენთვის იუნკერების ისე ხატავთ იმიტომ რომ მან მოგცა მნიშვნელოვანი დარიგებები ხატვის დარგში და საბოლოო ჯამში დადებითად აისახა ჩვენს შემადგენლობაზე, ჩვენს ხატვაზე და ჩვენს სწავლებაზე.